ჯგუფის შექმნის იდეა მარიამ ბაბუნაშვილს ეკუთვნის და მისი განცხადებით ეს არის საერთო პროტესტი და ეს პროტესტი აერთიანებს არაერთ ადამიანს და იქიდან გამომდინარე რომ ისინი ხედავდნენ რომ არაერთ რეგიონში იმართებოდა საპროტესტო აქციები უცხოური გავლენის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით მათ გადაწყვიტეს რომ საერთო სივრცე შეექმნათ სადაც ეს ადამიანები გაერთიანდებოდნენ და შემდეგ უკვე შეძლებდნენ რომ ჩამოსულიყვნენ თბილისში და ისინი იქნებოდნენ უზრუნველყოფილი როგორც საცხოვრებლით ასევე მათ დაუფინანსდებოდათ გადაადგილებას და სწორედ ამიტომ შეიქმნა ჯგუფი დაიტოვე და აქ არაერთი პოსტი იწერება იმასთან დაკავშირებით რომ ისინი დაიტოვებენ ადამიანებს საპროტესტო აქციის მიმდინარეობისას ასევე მათ სთავაზობენ როგორც საკვების ასევე გადაადგილების თანხებსაც და მაგალითად ჯგუფში დაიწერა პოსტი იმასთან დაკავშირებით რომ ლანჩხუთელმა მე-12 კლასელებმა ბანკეტისთვის შეგროვებული თანხა აქციაზე წამსვლელთა ტრანსპორტირებისთვის გადარიცხეს და ასევე არაერთი ადამიანი გარდა იმისა რომ სთავაზობს მათ დასარჩენ ადგილს ასევე წერენ იმასთან დაკავშირებითაც რომ თუ არიან მშობლები რომლებსაც სურთ აქციაზე გასვლა თუმცა ისინი ვერ ტოვებენ შვილებს არაერთმა ადამიანმა შესთავაზა მათ რომ დაიტოვებენ მათ შვილებსაც 3 წლიდან ბავშვებს და იმ პერიოდში სანამ ისინი აქციაზე იქნებიან გაართობენ ასევე აჭმევენ და ათამაშებენ ხოლო შემდეგ უკვე დაუბრუნებენ რა თქმა უნდა მშობლებს ასევე წერდნენ იმასთან დაკავშირებითაც რომ უკვე აირწინაღები არის დეფიციტში და არაერთმა ადამიანმა იკითხა იმასთან დაკავშირებით თუ სად შეიძლება რომ შეიძინონ აირწინაღები იმისათვის რომ საპროტესტო აქციაზე იყვნენ დაცულად არაერთი ადამიანი წერდა რომ ყველა მაღაზია შემოიარეს თუმცა ვერსად ვერ ნახეს აირწინაღი და სათვალე და სწორედ ამიტომ დღეს დაიწერა ასევე ამ ჯგუფში რომ საპროტესტო აქციაზე დარიგდება ყველა საჭირო აღჭურვილობა იმისათვის რომ აქციის მონაწილეებმა თავი დაცულად იგრძნონ და წიწაკის სპრეიმ თუ ცრემსადენმა გაზმა მათზე ნაკლები გავლენა მოახდინოს ჯგუფში წერენ ქართველებიც რომლებიც საზღვარგარეთ იმყოფებიან ამ დროისთვის მაგალითად ერთ-ერთი ადამიანი წერდა რომ ის გერმანიიდან მთელი ღამის განმავლობაში უყურებდა საპროტესტო აქციებს გაუძელით ხალხო ის წერს და ამავდროულად აცხადებს რომ საკუთარი შვილისთვის უნდა იყიდა წიგნები თუმცა ამბობს რომ ეხლა ეს თანხები ახლა ქართულ ხალხს უფრო მეტად სჭირდება და სწორედ ამიტომ აპირებს რომ გადაურიცხოს ეს თანხები მათვისაც რეგიონებიდან ჩამოსვლისთვის სჭირდება თანხები და ის აცხადებს რომ სამაგიეროდ მისი შვილი რომ გაიზრდება მოუყვება სამშობლოს რომელიც ჯერ არ უნახავს როგორ დაუდგა გვერდით და ასევე არაერთმა ადამიანმა დაწერა ისიც რომ საკუთარი დედის პენსიიდანაც კი რიცხავდნენ თანხებს მაგალითად ერთ-ერთმა ჯგუფის წევრმა დაწერა რომ გადარიცხავს დედამისის სახელით პენსიას 100 ლარს და ასევე აცხადებს იმასაც რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და რომ ქართველები ყოველთვის იმარჯვებენ